საქართველოს ვიცე-პრემიერმა და ენერგეტიკის მინისტრმა კახი კალაძემ ლაგოდეხში ამომრჩეველს კოალიცია ქართული ოცნების გამგებლობის კანდიდატი კახა ჯამბურია წარუდგინა. კინოთეატრ სინემაში გამართულ შეხვედრაზე მან ამომრჩეველს სიტყვით მიმართა და მხარდაჭერისკენ მოუწოდა. კალაძის თქმით, ბრძოლა, რომელიც ქართველმა ხალხმა 2012 წელს დაიწყო 15 ივნისს, მათივე გამარჯვებით უნდა დასრულდეს. ვიცე-პრემიერი სოფელ კაბალის მოსახლეობასაც შეხვდა ამომრჩეველთან შეხვედრას კახეთის გუბერნატორი ირაკლი შიოლაშვილი და ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ვიცე-პრემიერს ლაგოდეხში 500-ზე მეტი მხარდამჭერი დახვდა. უფრობის არის გერსეული პიროვნება, გერსეული კანდიდატი, რომელიც კოალიცია უნდა ასახლება და თვითმართველობის არჩევნებში, რომელიც თვითმართველობის გამარჯვება, ჩვენი ჩვენი გამარჯვება, ჩვენი წარმატება, ის ბრძოლა, რომელიც ქართულმა ხალხმა დაიწყო 1 ოქტომბერს, გასრულებული არ არის და 15 ივნის ჩვენ შეგვიძლია მართლაც საბოლოო წერტილი დავუსვათ ნაციონალური მოძრაობის ხაზიდან მოღვაწეობას ქვეყანაში. პირველ რიგში ინფრასტრუქტურის განსწორება იქნება ჩვენთან სოფლებში, ეს იქნება საწყავი სისტემები, სასმენი წყალი, იქნება გამიონები, რომელიც მოსახლეობას დინარეები უვარდება და უნადგურებს თავიანთ სავარგულებს და მოსავალს, ასევე იქნება ტურიზმის განვითარება პრიორიტეტი, იქნება ახალგაზრდობასთან მუშაობა მნიშვნელოვანი, საბავშვო ბაღები, სკოლებთან მისასვლელი ინფრასტრუქტურის მოწესრიგება და ასევე შემუშავდება სოციო-ეკონომიკური განვითარების გეგმა, რომელთაც ვიხელმძღვანელებთ მთელი რაიონის განვითარებისთვის.